შეხედე ვერაფერი ისა. წეიყვანო სახლა ბიჭო, ან აჯამოს, ან ძუძუ აჯამოს, ან აჯამოს, რა ღნავი სიბავში ამ სიცხეში წყელა. უფ, რა სიცხეა ბიჭო და რა უბედურება. ხვატი რო იცის, ახლა იგი ამას ვერ ვიტან რა. ნო, უ ახლა წაუმაწვირა საცხა. აკლიშ თირში. კარგა, შეხედე ბიჭო, კიდე კი არ ჩერდება. წაუმაწვინა. რაღაც ახლა კაი ჩრდილში ბიჭო დავისვენებდი კარგად. რა შობს შენ მიდიხარ? სადმე დასვენო? წავალ ხო, აბა რას ვიყო, რა ვიცი. რავი, ევროპაში კი ვიყავი შარშან და წელს ალბათ აზიისკენ მოვხევ აქეთ რა. თან მევასება ეგზოტიკური საჭმელები და იგენი, ბაყაყები, გველთევზები და იგენი. მივადგები იქაურობას. ბიჭო, ბაყაყები და გველთევზები თუ გინდა, ჩემთან წადი სოფელში. უფასოდ იქნები, თან არაფერი არ დაგიჯდება, ბაყაყებიცაა იქა, გველთევზების, გველკუების, ხვლიკების და ყველაფერი უბედურობა. ერთ რა იცი, იქ ერთ არის სხვანაირი ბაყაყები. რაფერი სხვანაირი ბაყაყები, რა გალობენ თუ რა შვებია რა ბაყაყები? აუ, მეც მაგარი ვარ, ვის ველაპარაკები, რა იცის ამან აზია და იგი რა ქვია. კაი ბიჭო, კაი, კაი. გურმანი ეგია. შეხედე კიდე ტირის, იმებს წეიყვანოს ახლა ბიჭო რა იქნება. აქეთ მოყავს მგონი. ბიჭო, რო წახვალ იქანა? რა ჩამომიტან მითხარ? შენ რა ჩამოგიტან და ვიცი რა ჩამოგიტან. ანაკონდას გადავაჭრებია 15 მეტრს. ანაკონდა ვიზია შემეიხვიე კისერზე და იარე ზამთარში ისე. რო არ გაცივდე, გეიგე? ანაკონდა. ისხამ ცუდად გვახსენა ახლა ჩოუძვრა პირში. ანაკონდა. შეხედე ბიჭო, შეხედე იმას. ჭიჭიკია, შეხედე ხელებს იქრებს ბიჭო. რა ჭირს, აი ამან ცოლს ეჩხუბა ალბათ. აბა რას იზამდა მაგ? მილიონერს და რა იყო ბიჭო, რა იყო, რა უნდა ამას მე მოდი. მაგის სახკარი, მაგის. ეგი ბიჭო ვინ არის ბიჭო? რა იყო? ეგი ვინ არის ბიჭო? მაგის სად იყავით ბიჭო? თქვენ ჩემი ძმაკაცები ხართ ბიჭო, თქვენ ვინა ხართ? არ უნდა მირჩიო, რაც ხარ. შეეშვი მაგას არ გინდა აქეთ გამოდი, აქეთ გამეიციე გვერდზეო ბიჭო, სად იყავით ჩემი დედა? რა ვიცი, რა მოხდა, გამოგებიე, ვითხარი. რა მოხდებოდა ახლა მე და მე და ნაზიკია მიჩხუბეთ ბიჭო, დავხოცეთ ერთმანეთს. პირველი იყო? რა მოხდა თქვი? ბიჭო, რა იცი, მიჩხუბეთ ბიჭო, ტრადიციულად ახლა რაპერაც ხდება, მოდი რა, რაპერ მომითხარა, იცი ბიჭო, ნევრები. მე ვუთხარი ვაფშე წევედი ძმაო ამ სახლიდან მე წავალ, მე მივხედავ ჩემ თავს და შენ შენთვის ეგეთია, კანა თქვა და გამევიჯახუნა კარები. გამევედი და ლიფტთან რომ მივედი, გამევიძახე ლიფტი, სანამ ამევიდა ბიჭო. ჩემი სახლიდან ბიჭო გასროლის ხმარი. აი ბიჭო არ მითხრა ხმა. გაჭერდი ბიჭო გითხრა. რო გამაცია წელში ბიჭო ერთიანი და მე თქვი ვაი შენ პატრონს მე თქვი ჭიჭიკია და რა ცოდვაში შეიდგი პექი და ძლივს მივათრიე ბიჭო. რა მოხდა გითხარი ბიჭო. მაცადე გიყო მივეთრიე რა ვარც იქნა კარებამდე და სიმწივით რო გავაღე კარები. შევედი ბიჭო აქ ოთახში და შამბანური არ გოუხსნი ამ დედას ბიჭო და არ აღნიშნავ ჩემ წასვლას მაგის რა ორივე ბიჭო. ხედე ამას. წამოდი ბიჭო ადექი მაგ შამბანურის გახსნა რაფერ უნდა მაგას ვანახებ. ახლა გამოდი თქვენ გამოდი ადექი წამო რო წავიდეთ არ შეიძლება. წამოდი. წამოდი ებავშიც მიყავთ მე მგონი და ჩვენც წევიდეთ წამოდი წამოდი წამოდი.